ცოლს დავეხმაროთ, ასე დავანებად რო დავტოვებთ, რომ ავდგე ფეხზე და მზად ვარ ვემსახურო ჩემ ხალხს ისე რომ ფეხზე დავაყენეთ ხალხ. მადლობას წინასწარ გიხდით. თუ დამეხმარებით, თუ არ დამეხმარებით, მაინც მადლობას გიხდით, იმიტომ რომ ყველას უჭირს ეხლა, ჩემი სადა მილიონობით გახდა უკვე ხალხი. რა ვქნა, ახალგაზრდებიც ბევრი არიან, პატარები, ჩემზე უფრო შესაცოდებლები არიან პატარა. მე მოკვდე და ისინი დარჩენ და გამოზამთრებდნენ. აი, რელიეფი ლევაჯები რომ და ჭრილობები აჩვენებენ. აი, აქ არის ნაჭრილობები. არ ყურის მცხოვრებ ხამაზ. 30 წელი ვიმუშავე ტონეში ფოსფატს. და სამსახურში ვიყავი საბჭოს მოედანზე. და ცუდად გავხდი რა. თავიდან ექიმებს გული ეგონათ, რადგან 60 წლის მცხოვრებელს რამდენიმე წლის წინ სტენტირება გაუკეთეს, თუმცა ამჯერად პრობლემა გული არ იყო. თურმე ხერხემალი ყოფილა. რომანს ზურგის ტვინის მიელიტი, ხერხემლის ანთება და დაჩირქება აღმოაჩნდა. ურთულესი დიაგნოზი, რომლის ოპერაციაც საკმაოდ ძნელია. გადარჩენის შანსი მქონდა 1%. ისე სწრაფად წავიდა, უკვე ტვინში გადადიოდა ენა და ის ვეღარ ვლაპარაკობდი თითქოს. აზროვნებაც მე მინდებოდა. რაღაც შეცდომა რომ დაეშვათ, всё. ჩათვალე მკვდარი ვიქნებოდი. ნეტა კი მომკვდარიყავი ამ წინწვალებას და ამდენ მათხოვრად გავხდი კაცი. ახლა რომანს რეაბილიტაცია სჭირდება. ამ 60 წლის ადამიანს, რომელსაც თავისი საქმე უსაზღვროდ უყვარს, ფეხზე დადგომისა და გავლის შანსი კვლავ აქვს. ამაში ჩვენი დახმარება სჭირდება. კეთილო ადამიანებო, მივცეთ რომანს შანსი, რომ კვლავ გამოაცხოს გემრიელი თონის ბურები, კვლავ ჩაეხუტოს და სკოლაში წაიყვანოს თავისი პატარა შვილიშვილი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.